ქრისტიან-დემოკრატიული მოძრობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მაგდა ანიკაშვილმა ვარკეთილში მცხოვრები დავით შერვაშიძე მოინახულა. შერვაშიძემ სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს საკუთარი პრობლემები გააცნო. შერვაშიძის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოსგან დახმარება ეკუთვნის, მხოლოდ 100 ლარიანი პენსია აქვს და ხელისუფლება მას, როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს არაფრით ეხმარება, დავით შერვაშიძე სახელმწიფომ 2 წლის წინ 30 ლარიანი დახმარებაც მოუხსნა. მთელი ქვეყნის მასშტაბში არ იყოს ეს ბიბული გადასახადები, რომელსაც პრაქტიკულად ჩემი პენსია მთლიანად მიაქვს. და ჩემი პრობლემა კიდე სამწუხაროდ ის არის, რომ 100 ლარი მაქვს პენსია, რომელიც ყოფნის მხოლოდ გადასახადებს. 50 ლარი ჯდება შუქის, ნაგვის და ხლის მაზე მიმული გადასახადები. დღეს შედის ძალეში ის პოლისი, რომელიც ბატონ დავითს შეერ არც კი მიუღია და რაც მთავარი არც ერთი მხარჯს, რომელიც სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით აქვს ამ ადამიანს, ეს პოლისი არ ანაზღაურებს. ამიტომ ამბობთ ქრისტიან-დემოკრატები, რომ აუცილებელია სამართლიანი ტარიფების დადგენა იმისთვის, რომ თუ კი რაიმე მინიმალური პენსიან შემოსავალი აქვს ადამიანს, ეს თანხა დარჩეს მასთან და დაეხმაროს იმაში, რომ მედიკამენტები შეიძინოს, საკვები შეიძინოს და ყველა სხვა პრობლემა მოაგვაროს, რომელიც მას აქვს ყოველდღიურობაში.